ერთი, ორი, სამი. ერთი, ორი, სამი. ერთი, ორი, სამი. მე ბენდიერი ვარ. მე ბენდიერი ვარ. ბაბი, ნუ მაგრო მე. ერთი, ორი, სამი. ერთი, ორი, სამი. კანტიტო. მე ბენდიერი ვარ. მე ბენდიერი ვარ. ჰარი, ჰარალე. შემო კარგო ღია. შენზე ნაცვალე. ესე იგი, ისეთი კარგი ნაბიჯები ჰქონდათ, მოკლედ არ ვიცი, აი მეგონა სპორტის ოსტატები იყავით. აი ჩემპიონები. ბეზია მოკლედ თქვენ ოსტატი საქართველოს. ოსტატი კი ვარ საქართველოს ჩემპიონი, მაგრამ შენახან შემაქე ორჯერ ჩემპიონი ვარ. ბრავო, ბრავო. შენახან ისეთი ქალები ცრემლი მომადგა და დამენა მათვალები. კოჩა ბატონოგი. ეხლა გავაგრძელოთ ვარჯიში, ეხლა დავიწყოთ დილის გამამხდევებელი ვარჯიში. უნდა გაიღვიძოს ჯერ გონება. აჰა. წევთ ხელებს მაღლა. აი ესე. წი. აი ესე. და რაც შეიძლება, აი რაც შეგვიძლია ხელები. პაირატაი რარამ პა პაირატაი. არ უნდა სიმღერა. ახლა მეორე მხარეს. ამ დროს გონება იღვიძებს, აქტიურდება ტვინი, აზროვნება და გადავდივართ აი აქეთ ტაშზე. ახლა მეორე მხარეს. ახლა ფეხებში. ფეხებშიც იღვიძებს გონება. ახლა უკან. აა, შენ ამას ვიმირებ, აი. ერთი. ორი. ორი. სამი. სამი. ოთხი. ოთხი. ხუთი. ექვსი. ექვსი. შვიდი. შვიდი და რვა. რვა. აბა გავფრინდეთ, გავფრინდეთ. მეგობრებო, ჩემი ვარჯიშები არც აღმაფრენა იქნება, არც დაღმაფრენა, არც სურვა, არც ცეკვა. ცოტა აქტიური სპორტი მინდა შემოგთავაზოთ უკვე. გონება გაგვიძებულია, სხეული გაგვიძებულია და პარალონები შემომიტანეთ. შემოვიდა პარალონები. ჩემ წოვანებაში მე მიჩვენია კექსი. არა სექსი. ან ლექსი. ან ლექსი. ძიფასო მეგობრებო, ახლა ყველა უნდა დავწვეთ გულაღმა. მარჯვენა! მარცხენა! მარჯვენა! მარცხენა! დიაგონალი 1, დიაგონალი 2. ფეხები ამწიეთ. ამო! ხელები ამწიეთ და ახლა ყველაფერი ამწიეთ რაც იწევა. აი დედა, აი დედა, აი კარგია. ყოჩა. ძიფასო მეგობრებო, ვარჯიშს ვასრულებ ზმუილით, ამ ვარჯიშს ქვია ზმუილი. ზმუილის ვარჯიში მოითხოვს სრულიად განმარტოება საკუთარ თავთან, თვალებს ხუჭავთ, ხელებს ვაკეთებთ ესე, იოგას პოზა გვაქვს და ვიწყებთ ზმუილს. ვიღაცა არ ზმუის. დიდი მადლობა მეგობრებო, მე მგონი საკმაოდ დილის გამომხრებელი. მადლობა, მადლობა. ძალიან კარგად ვიყავით. მადლობა, მადლობა. ეხლა აქედან გადავინაცვლებ წყალში. აუში, წავიდე. წავედი. მადლობა.